პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო თემით გერმანიაში საშა ვალცის მიერ შექმნილ პროექტს ინსის ინკლუზიურ ვერსიას საქართველოში დგავენ, რაც ძალიან სასიხარულოა. პროფესიონალი მოცეკვავეები ცეკვის მოყვარულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან ერთად გამოვლეს სცენაზე. ეს არ იქნება მხოლოდ სპექტაკლი, ის იქნება სავარჯიშო დემოკრატიაში. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ამ პროექტის ხელმძღვანელი მაკა ჩხაიძე, ინკლუზიური იდეების პლატფორმის დირექტორი, ნინანდა ძიძიგური, საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის თანადამფუძნებელი და აქტივისტი, ანა სიხვაშვილი, მოგესალმებით და სანამ თქვენთან ერთად აი ამ ძალიან კარგ პროექტზე, ასევე იმაზე თუ რამდენად ხილვადია დღეს ადამიანებისათვის ეს პრობლემა, ეს ადამიანები, ხო, რომელსაც რაღაც გარკვეული პრობლემები აქვს და მხოლოდ ამით განსხვავდებიან ჩვენგან, ხო? უბრალოდ ჩვენც ბევრი პრობლემა გვაქვს, და იმათ რაღაცა კიდე განსხვავებული ერთი. სანამ აი ამ თემებზე ვისაუბრებთ, და განვარცხოთ ამ თემას, ნახოთ მაინც თამთავ თურგაშვილის სიუჟეტი ერთად და მერე ვისაუბროთ, ხო? რა ხდება მაშინ, როდესაც სცენაზე დემოკრატიის სავარჯიშოს ასრულა? სიყვარულს, ეძღვნებას, ყველაფერს შეგვიძლია ასეც მოკავშირებს. This show is called INSI. ეს არის შოუ INSI, რომელიც გერმანელმა ქორეოგრაფმა საშა ვალცმა პირველად პანდემიის პერიოდში დადგა. სპექტაკლში მსახიობები ცეკვის მოძრაობებით იმეორებენ მუსიკის ცვალებად სტრუქტურას. ნაწარმოებში მუსიკოსებს აქვთ თავისუფლება სპეციფიკური ნაწილების დაკვირვისას, მაგრამ მუსიკა, რომელიც უნდა დაუკრან, განსაზღვრულია. ჩვენ აქ ცეკვით ზუსტად იმავეს ვაკეთებთ. არის ქორეოგრაფიული ნაწილი, რაც განსაზღვრულია, მაგრამ ნაწილი იქმნება აქ და ამ მომენტში. და ეს ნაწილი არის ყველაზე საინტერესო, რადგან გვაჩვენებს თავისუფლების იდეას. გვაჩვენებს რა ტიპის თავისუფლება შეგვიძლია გქონდეს, რომ სხვაზე არ იმოქმედოს. მე შემიძლია ვიმოძრაო შენს პირად ლიმიტამდე. აქ იქმნება ჰარმონია. საინტერესოა ეს ჩვენი ლაბორატორია გვაჩვენებს იმ განსხვავებულ გადაწყვეტილებებს, რომლებსაც საზოგადოებაში ვიღებთ. დიახ, დემოკრატიულ საზოგადოებაში ჩვენ გვაქვს სპეციფიკური წესები, მაგრამ ასევე არსებობს თავისუფლება ამ კანონებში. ზუსტად ამას ვთამაშობთ სცენაზე. გვაჩვენებთ ძალიან განსხვავებული სხეულების, განსხვავებულ შემეცნებით უნარებს და მოძრაობებს და ამ ყველაფერს ერთად ვქმნით, განსხვავებულობის მიუხედავად. შეზღუდული შესაძლებლობის პირები არ ჩანან ხო განსაკუთრებით სცენაზე და ვფიქრობ, რომ ეს დადგმა გამოაჩენს მათ ძალიან დიდ ნიჭს და ძალიან დიდ შესაძლებლობად. მათმა ნიჭმა სხვანაირად აგვანახა თუნდაც ცეკვა, იმიტომ რომ ისინი სხვანაირად იღებენ და სხვანაირად ცეკვავენ და ჩვენთვის განსხვავებული არის. ეს არ არის მოძრაობა, ეს არის ხვარსა. სოციუმმა უნდა დაიწყოს რაღაც მიმღებლობა და კავშირი და ჩემთვის ვფიქრობ, რომ ცეკვა არის ერთ-ერთი ყველაზე თავისუფალი რაღაც ფორმა და ყველაზე ესეთი ფორმა, სადაც შეგიძლია რომ ადამიანებმა გამოხატონ თავისი გრძნობები და თავიანთი კავშირები და ინკლუზიური როგორც ესეთი პროექტი ქორეოგრაფიული პირველად არის საქართველოში და ჩემთვის ყველაზე საინტერესო ეგ არის როგორ უკავშირდებიან სხვადასხვა ტიპის სხეულები ერთმანეთს და განსაკუთრებით ერთ სივრცეში როგორ იყრის ამდენი ინდივიდი თავს. Udi, sami, tekabelis, matraut, sekovis paketakavis.
ერთ-ერთი ფანტასტიკური წარმოდგენა გაიმართება 1, 2 და 3 დეკემბერს 7 საათზე სამეფო უბნის თეატრში. აი, ღიმილის გარეშე და კარგი ემოციის გარეშე ამის ნახვა უბრალოდ შეუძლებელია და დღევანდელ ჩვენს ყოფაში თუ გინდათ სადმე გაიღიმოთ და უბრალოდ კარგი ემოციები დაიმუხტოთ, აუცილებლად შეიძინეთ ბილეთები. ანუ თუ გაყიდული არ არის უკვე იმაკა? არ არის გაყიდული, მაგრამ სწრაფად იყიდება და ამიტომ თუ ვინმეს აქვს სურვილი, მითხრობთ კიდევ ამ პროექტის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა და როგორ დაგიკავშირდეთ თუ დაუკავშირდით? მე დაუკავშირდი, მოკლედ ესე დაიწყო ეს ისტორია, რომ მე ვნახე სპექტაკლი ბერლინში. თვითონ პანდემიის დროს დაიდგა, პრემიერა ონლაინ შედგა, მაგრამ როდესაც სასცენო ვერსია ითამაშეს, პრემიერას დავესწარი ბერლინში და როცა ვუყურებდი ამ სპექტაკლს, აი რაღაცა მივხვდი პრინციპს დაახლოებით, როგორ ცეკვავდნენ და როგორ იყო აგებული და ეგრევე დავიწყე იმ მომენტში მუშაობა, რომ საინტერესო იქნებოდა ფიქრი დავიწყე მაგაზე, რომ რაღაცნაირად შეიძლებოდა რაღაცა ეს ინკლუზიურ ჯგუფთან ძალიან საინტერესოდ წარმართული იყოს სამუშაო პროცესი. მე ისე მოხდა, რომ გავიცანი საშა ვალცი, მან უფრო მეტად გამაცნო ეს პრინციპები, როგორ არის ქორეოგრაფია აგებული და ნუ შევთავაზე მას, რომ იქნებ გავაკეთოთ თბილისში ინკლუზიური ვერსია და საშაც ძალიან მოიხიბლა ამ იდეით, მთელი კომპანია ჩართო ამაში და ნუ მოკლედ ეს ბოლო თვეებია აქტიურად მუშაობთ ამაზე, რომ მოხდია რომ აი ამ სპექტაკლს რო უყურებდით უბრალოდ რეპეტიციას, ჩვენ კი ვამბობთ ხოლმე რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, მაგრამ შეზღუდული შესაძლებლობები ფაქტია რომ არ არსებობს და მე მინდა ინკლუზიურ პროგრამებზე ვისაუბროთ აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ინკლუზიური პოლიტიკა ქვეყანაში არ გაგვაჩნია და ძალიან ბევრი პრობლემებია ამ კუთხით, ხო? იგივე ხილვადობის კუთხით დაუშვათ და ასე შემდეგ. აი რა პროგრამები არსებობს იმისთვის, რომ ეს ადამიანები ჩაერთონ და ადაპტირდნენ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებით და მეტად გამოჩნდნენ და მეტად გამოაჩინონ თავიანთი შესაძლებლობები. მოგესალმებით. მე დღეს წარმოადგენ საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციას და ასევე ვარ მშობელი, ასე რომ შემიძლია საოცარი ლილესი, მე გიცნობ ლილესგან. ორივე კუთხიდან ვისაუბრო. ეხლა ვუყურებდი ამ სიუჟეტს და თითქოს მგონია, რომ პრობლემები არ არსებობს. რეალურად ეს არის ის, რაც ჩვენ გვინდა უსურვოთ ჩვენ შვილებს მომავალში, რომ იყვნენ ინტეგრირებულები, მიღებული სოციუმში და აკეთებდნენ იმ საქმეს, რაც მათ კარგად გამოსდით და ესმით. საერთოდ რამდენიმე რგოლისგან შედგება მათი კარგად ყოფნა, ისინი კარგად იყვნენ და კარგად გრძნობდნენ თავს, რამდენიმე რგოლი უნდა იყოს შევსებული და სავსე. ეს არის საზოგადოება, თვითონ ეს ადამიანები, ოჯახი, სახელმწიფო, რაღაც სადამე თუ არის ჩავარდნა, ვერ ხდება მათი ინტეგრირება სწორად და საფუძვლიანად. რომ გითხრათ, რომ ჩვენ სახელმწიფოს გააჩნია ბევრი პროგრამა ან რაღაც ესეთი ხაზი, რომ ესენი კარგად გრძნობდნენ თავს ან იყვნენ ინტეგრირებული საზოგადოებაში, ბევრი პროგრამა არ არსებობს, რა თქმა უნდა. მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ 2012 წლიდან ინკლუზიური განათლება უკვე სავალდებულოა, რატიფიცირება შეუერთით 2014 წლიდან, მაინც ძალიან ბევრი გეპებია, ამოსავსები ხარისხის კუთხით. მაგალითად, დაუნის სინდრომის მქონე ბავშვი, რომელიც გამოდის ადრეული განვითარების პროგრამიდან და 7 წლის მერე მიდის სკოლაში, აღარ არსებობს არანაირი დამხმარე საშუალება მათი განვითარებისთვის. ის უნარები, რასაც აკადემიური უნარები, რასაც იღებენ სკოლაში, არ არის საკმარისი მათი განვითარებისთვის. ის, რაც მათ რეალურად ეხმარება, რომ იყვნენ ინტეგრირებული საზოგადოებაში და დამოუკიდებლები იყვნენ, მათ სჭირდებათ ის უნარები, იმ უნარების განვითარება, რაც გამოადგებათ. ჩვენ შევქმნით კიდევაც 7+ პროგრამა და რაც სწორედ ამას ემსახურება, რომ ისინი მათ აღმოაჩინონ თავიანთი უნარები, რასაც მაკა აკეთებს ახლა თავისი პროექტით პირველ რიგში, შემდეგ შეძლონ დაინახონ სხვადასხვა პროფესია, თავიანთი თავი დაინახონ პროფესიაში. და ფაქტიურად ცოტა გვიჭირს ახლა ვჭიდაობთ სახელმწიფოსთან, რომ ეს პროგრამა იქცეს სახელმწიფო პროგრამად და განახორციელოს. მე რამდენადაც ვიცი, არა მარტო 7+-ის პრობლემა დგას აქ, არამედ
მანქანად დგას პრობლემა, როდესაც ისინი ამთავრებენ დაუშვათ სასწავლებელს, სკოლას და ასე შემდეგ. ანუ პრაქტიკულად აი მერე რა ხდება, ესე ვთქვათ, ამ ადამიანების ცხოვრებაში, ხო? იმიტომ რომ რაღაცნაირად დაშვება მაგალითად აი საჯარო სამსახურებში სიტყვაზე, იმიტომ რომ ძალიან ნათელი ტვინები, გონება, გახსნილი ადამიანები არიან, საკმაოდ განათლებულები, ესე ვთქვათ, ოჯახების ხარჯზე, იმიტომ რომ ძირითადად განათლებას ოჯახში იღებენ ხოლმე, რამდენადაც მე ვიცი. და აი მერე შემდეგ ეტაპზე რა ხდება, როგორ ხდება მათი ინტეგრაცია. თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფოსთან ჭიდაობა გვიწევს კიდე, მაგრამ კომპანიებმა უკვე ნელ-ნელა კერძო კომპანიებმა და იმ კომპანიებმა, რომელსაც მაღალი სოციალური პასუხისმგებლობით გამოირჩევიან და საქმეს უკვე გახსნეს კარგი მათთვის და თუკი რამდენიმე წლის წინ თქვათ იგივე უცხოეთში მოხვედრილი აღთოვანებული ვიყავი, როდესაც მემსახურებოდა ადამიანი, რომელიც ჩანდა რომ თქვათ რაღაცა შესაძლებლობა შეზღუდული აქვს, თქვათ შედარებით. ეხლა უკვე ჩვენთანაც რომ სხვა ცოტა ადგილია, რა თქმა უნდა, ესეც, მაგრამ მაინც არის ეს უკვე რაღაცა წინ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ სამწუხაროდ ჯერ სახელმწიფოს მხრიდან არა. ეხლა დღეს სანამ დავიწყებდით გაცემას, ვიკითხე, რომ თუ გახსოვთ ერთ-ერთი შოუ მიყავდა გიგო, რომელიც იყო გამორჩეული და ყველას რო უყვარდა და განსაკუთრდა, ყველას რო დაამახსოვრდა როგორც წამყვანი. ხო, ადამიანები მოდიან წამყვანები და მე მაგალითად ხანდახან საერთოდ ვერ მცნობენ, არა და 20 წელია მოამბები. ეს წინ მივყავდა მოამბები. და გიგო იმდენად არა, მართლა იმ ხელაში თავი მოახდინა ადამიანებზე და რო ვიკითხე, გიგო დასაქმებულია და მუშაობს უკვე რამდენიმე წელია. ხო და რა კარგია, ხო, ესეც მე მყავს ესე იგი სოფო ზაქარაია, აი მაშინ მივხვდი რომ მართლა შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, როდესაც ყოველ რაღაც შობაზე ახალ წელზე ეს ბავშვები მაშინ ავლაბარში იყო რაღაცა ცენტრი სკოლასავით და აწყობდნენ პატარა გამოფენებს და ხელნაკეთი ნივთების და არ ვიცი, არც კი მყოფნი და იქ გავიც ორი ხელი იმისათვის რომ იქიდან გამომეზე იმდენად ლამაზ ნივთებს აკეთებდნენ და ასე რომ ბევრი სოფო და ბევრი გიგო და ბევრი ლილე. რომელსაც ახორციელებს პროფესიული სოციალური სააგენტო, პროფესიული განათლების სოციალური სააგენტო და გლდანის პროფესიულ სასწავლებლის სტუდენტებთან ერთად ჩვენი მოზარდები და სტუდენტები ერთობლივად გეგმავენ სხვადასხვა აქტივობებს. ეს იყო ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი, რომ ჩვენ ეს ადამიანები ზუსტად იქ მიგვეყვანა, სადაც მათ უნდა მოიაზრონ თავიანთი თავი, ნახონ იქ რა ხდება. იმ სტუდენტებმა ნახონ რა ხდება ამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების ცხოვრებაში, ანუ სად შეიძლება ესენიო გადაიკვეთონ. ძალიან საინტერესო პროექტი გამოვიდა, უკვე რამდენიმე შეხვედრა გქონდა და იმდენი კითხვა გაჩნდა თვითონ პროფესიული სასწავლებლები და სტუდენტებისგან, ჩვენები იყვნენ ჩართულები და აღფრთოვანი მშობლები რეკავდნენ, რომ ვერ წარმოვიდგენდი, რომ 5 საათი დაждდებოდა დაუშვათ და მოისმინდა ადამიანის უფლებებს და მის უფლებებს დაცვას ჩაერეოდა, ამდენად დაინტერესდებოდა, მაგრამ ხშირად ჩვენ მშობლებსაც მეც ძალიან ხშირად არ გვაქვს იმის მოლოდინი, რასაც ჩვენი შვილები შემდეგ გვაჩვენებენ. აი მაგას პროექტს რომ ნახავთ, ხალხო მივხვდებით, რამდენად მეტი შეუძლიათ, ვიდრე ჩვენ მშობლებს გვაქვს რაღაც სტანდარტი, თუნდაც სკოლას, თუნდაც საზოგადოებას. აი მაგას უნდა დამატება და მე ანესთან გადავალ უკვე კითხვა. და მაგ აქვე კითხავს, სად იყო ეს? არაფერი მოცეკვავეები, თქვა. ხო, ეგეც ხანგრძლივი პროცესი იყო, უბრალოდ რამდენიმე რაღაცა მინდა რომ დავამატო, აი სოციალურ პასუხისმგებლობაზე როცა ვლაპარაკობთ, ხო? ესე იგი მე რაც დავიწყე ამ იდეაზე მუშაობა, ძალიან ბევრ ადამიანს შევხვდი და ვესაუბრე ამაზე ჩემს ნაცნობებსაც, უცნობებსაც ამ პროექტის იდეით მისულ რომ მივედი და პირველად მაშინ ვნახე ეგეთებსაც და მინდა ვთქვა, რომ ყველას მხრიდან მქონდა ძალიან დიდი მხარდაჭერა რა და ყველას მხრიდან იყო ინტერესი, რომ რაღაცით ჩართულიყვნენ, რაღაცა როლი ქონოდათ აი ამ ინკლუზიის პროცესში და ჩვენს პროექტს აფინანსებს როგორც სახელმწიფო, კულტურის სამინისტრო და მერია, ასევე კერძო კომპანიებიც, მაგალითად არქი ჯგუფი, აჭარა ჯგუფი, ასევე გაეროს ქალთა ასოციაცია, გოეთეს ინსტიტუტი, ანუ ბევრი სექტორი ჩაერთო და ძალიან ბევრმა გამოხატა აი ეს სოციალური პასუხისმგებლობა და ამ შემთხვევაში ჩვენნაირი პროექტები მე მგონია ძალიან კარგი შუამავალი შეიძლება იყოს სახელმწიფოს და კერძო კომპანიებს და აი ამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს შორის, იმიტომ რომ ყველამ ყოველთვის არ იცის როგორ უნდა დაუკავშირდნენ ამ ადამიანებს და როგორ გამონახონ საერთო ენა. და ამას რო უყურებ, მართლა ძალიან პირობითია შეზღუდული შესაძლებლობები. თვითონ. ანასთან ეს გადავიდეთ კითხვით, ანა იყო ჩვენი ერთ-ერთი სიუჟეტის რესპონდენტი, გმირი
შემიძლია ასე ვთქვათ, ამ თუთურგაშვილთან ერთად დადიოდა ურბანულ სივრცეში და გვანახებდა იმ პრობლემებს, რომელიც ქალაქში არსებობს, ასე ვთქვათ, ადამიანებისთვის, რომელსაც ესაჭიროებათ სპეციალური მანიშნებლები და ასე შემდეგ. ან რა გამოსწორდა თუ არა ეს მდგომარეობა, იმიტომ რომ დაახლოებით მე მგონი 1 წელიც კი გავიდა ამ სიუჟეტიდან, ხო? პირველ ყოვლისა მოგესალმებით და მადლობთ რომ მომიწვიეთ, იმიტომ რომ ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკითხებზე ბევრი ვისაუბროთ და რა თქმა უნდა ეს საუბრად არ უნდა დარჩეს, მაგრამ მაინც ვფიქრობ რომ ძალიან გვეხმარება ხოლმე როგორც წესი ამაზე საუბარი. რაც შეეხება გამოსწორებას, სხვათა შორის ანუ ის ადგილი, რასაც ჩვენ გაჩვენებდით, ერთ-ერთი იყო ქეთევან დედოფლის გამზირი, რეაბილიტაციის პროცესი მიმდინარეობდა და აი სულ ახლახანს გაიხსნა, ხო? სამწუხაროდ მაინც არ არის რაღაცები გათვალისწინებული, არის შუქნიშნები გათვალისწინებული, თუმცა რამდენად ხარისხიანად როგორ კარგად და შემდეგ ან სამწუხაროდ მართლა ახლახანს გაიხსნა რამდენიმე დღის წინ უბრალოდ არ მქონდა შესაძლებლობა ყველა მენახა ზუსტად როგორ არის, მაგრამ ვიცი რომ არ არის გათვალისწინებული ტაქტიკური ბილიკები. ტაქტიკური ბილიკი ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მანიშნებელი უსინათლო ადამიანისთვის, იმიტომ რომ მაგალითად როდესაც მე ვკვეთ, არ ვიცი, ზებრა გადასასვლელს, უნდა მქონდეს რაღაც მიმანიშნებელი, რომ მე გადავიდე, იმიტომ რომ შეიძლება არასწორად გადავიდე, ხო? და კიდევ ძალიან ბევრი რამ არის. ნუ არ ვიცი ხა იქ როგორ არის პანდუსები და ასე შემდეგ, ან სამწუხაროდ არ მქონია შესაძლებლობა რომ ყველაფერი დამეთვალიერებინე, თუმცა აუცილებლად ვაპირებ რომ ნახო და თითოეულ აი ეს რა არის, ეს როგორი რაღაც არის, რომ ამას ვაკეთებთ ხოლმე აი ეს მოხალისეობრივად, ფაქტობრივად რა და ძალიან დიდი ენერგია მიაქვს, ხო? რომ ყველაფერი გაიარო ესე მინდოდა მეკითხვა რაში გამოიხატება თქვენი აქტივიზმი ამ შემთხვევაში და კი, ანუ ამას ვაკეთებთ, ხო, რომ გავივლით რაღაცა ვნახავთ და არ ვიცი მოვინიშნავთ სად რა არის და მე სხვათა შორის იმასაც ჭავჭავაძეზე გავაკეთე სხვათა შორის ერთ-ერთ საკრებულოს ერთ-ერთ წევრთან ერთად ანა გოგოლოვასთან ერთად რომ ანუ ერთად წავედით ვნახეთ და დავწეროთ ყველაფერი სად რა იყო გამოსასწორებელი და სხვათა შორის ანუ კარგი ის იყო რომ გამოასწორეს ის რაც დავწერეთ ნუ რაც შესაძლებელი იყო ხა ტაქტიკური ბილიკები არ დაუგიათ მაგრამ ანუ ამაზეც ამ შემთხვევაში ასე ვაპირებთ რომ ესე დავდგეთ დავწეროთ ყველაფერი მე რატომ უნდა ხდებოდეს ეს ხო როდესაც სახელმწიფოს აქვს იმის რესურსი, რომ რეალურად აი ეს ყველაფრის garaშე, ანუ ეს ჩემი და ვიღაც აქტივიზმის garaშე ესეთი პატარ-პატარა შეცდომები არ დაუშვას, უბრალოდ და გააკეთოს, ხო? თავიდან მით უმეტეს, როდესაც 2021 წლიდან ჩვენ გვაქვს ეროვნული მისაწვდომის რეგლამენტი, რომლის მიხედვითაც ნებისმიერი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც გაკეთება მას შემდეგ 2021 წლის შემდეგ, აუცილებლად უნდა ითვალისწინებდეს უნივერსალური დიზაინის კომპონენტებს. ანუ უნივერსალური დიზაინით უნდა იყოს მოწყობილი, ხო? ანუ სანახევროდ გაკეთებული საქმე არის ყველაზე ცუდი, იმიტომ რომ აი წელს ვიდრე შემოვიდოდით სხვათა შორის ეთერში საუბრობდით რა, რომ ანუ იცით როგორ არის, როდესაც გეუბნებიან რომ არის მისაწვდომი გარემო, ხო? ანუ მე რაღაცნაირად ენდობ, მაგრამ თან არ უნდა ენდო, იმიტომ რომ თუ ენდოს შეიძლება ანუ რაღაც ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდე. თან შეგიძლია განსაკუთრებით ცუდ მდგომარეობაში არიან ადამიანები, რომლებიც არიან ეთლით მოსარგებლეები, ხო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი პირი უბრალოდ სახლიდან ვერ გამოდის, იმიტომ რომ მათ აქვს პრობლემა მაგალითად ლიფტის იმიტომ რომ მაღალ სართულებზე ცხოვრობენ დაუშვათ და ფიზიკურად ვერ ჩამოდიან და მთელი ცხოვრება უწევთ რომ ფანჯარასთან გაატარონ. დაუშვათ და აი ფანჯრიდან დაინახონ ის გარემო, რომელშიც ისინი ცხოვრობენ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან კომპლექსური არის ეს პრობლემა. აი თქვენ თუ გაქვთ კომუნიკაცია აქტიურად, დაუშვათ იმიტომ რომ თქვით რომ აი საკრებულოს წევრთან ერთად გაიარეთ, დაუშვათ და რაღაცები გამოსწორდა. მე ვიცი რომ მერიაში და ვიცნობ ძალიან კარგად და ნამდვილად თქვენი გულშემატკივარია, იმიტომ რომ ისე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი არის გიგა სოფრომაძე და რაღაცნაირად აი ამ პოლიტიკას ზედამხედველობას უწევს და ასე შემდეგ. ანუ გააქვთ აი ეს კომუნიკაცია, როგორ ხდება შემდეგ, ანუ აქტივიზმი არის ძალიან კარგი, მაგრამ რაღაცა შედეგი უნდა მოყვებოდეს ამ ყველაფერს თუ ძირითად ნაწილში მაინც უგულვაყოფა ხდება ამ ყველაფერს. იცით როგორი რაღაც არის, ამას არ ყოფნის სამწუხაროდ 1 და 2 ადამიანი. ამას ძალიან ბევრი ხმა ჭირდება, ანუ თუნდაც ერთი ან არ ვიცი ბატონი გიგა პირობითად ამას არ უშველის, ხო? ამას უნდა მზაობა უკვე გადაწყვეტილების მიღები პირების მხრიდან და ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში ჩვენი ჩართულობა რა კუთხით, რომ კარგად და სწორად დავანახოთ და რაც თავარია ლაკონურად მივიტანოთ ჩვენი სათქმელი და რატომ? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ რაღაცა აი როგორ გითხრათ სტრუქტურირებულად უნდა მივიტანოთ ხოლმე რა ჩვენი სათქმელი გადაწყვეტილების მიღება პირებამდე, იმიტომ რომ
თუ სტრუქტურირებულად არ მიიტან, უბრალოდ არ ესმით. უნდა დაუწერო, ყველაფერი უნდა გაუწერო, რატომ თხოვდა ასე შემდეგ, იმიტომ რომ ხო, რაც თავარია, უნდა ფოკუსირდეთ ხოლმე ეტაპობრივად თითო საკითხზე. ჩვენ სხვათა შორის გვჩვევია ისიც, რომ ძალიან ბევრ საკითხს დავიღებ და მივაყრით და რატო არ მოაგვარეს. არა, სტრუქტურირებულად, ფოკუსირებულად, რომ ეტაპობრივად მოხდეს, იმიტომ რომ მართლაც ახლა ძალიან რთულია საქართველოში, ანუ როდესაც ამდენი პრობლემა არის და ამდენი გამოწვევა არა მარტო შშმ პირთა საკითხების მიმართებით, ან ნებისმიერი საკითხთან მიმართებით, ძალიან რთული არის, რომ ყველაფერი მოხერხდეს ერთდროულად. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თვითონ აი თემის წარმომადგენლები დავსხდეთ და ეტაპობრივად მოვითხოვოთ რაღაცები და რა ვიცი, ესე უფრო მოგვარდება, უფრო სწორი პოლიტიკა. რატო გიწევთ მაინც ეს მოთხოვნა, ანუ ნება არ არის ვერ ხედავენ უბრალოდ ამ ადამიანებს, რაღაც გარკვეულწილად იგნორირება ხდება, ხილვადობის პოლიტიკასთან გვაქვს პრობლემა, თქვენი აზრით და შემდეგ კიდე სტუმრებთან. იცით რა არის, ეს არის ცოტა ის ტერმინი უნდა გამოვიყენო, მაგრამ უმრავლესობის ტირანიის ამბავი რა, რომ ანუ რაც არის უმრავლესობის მხრიდან მოთხოვნა, ძირითადად ყველა ანუ გადაწყვეტილების მიღების პირები თუ ზოგადად პოლიტიკოსები, პოლიტიკური აქტორები ფოკუსირდებიან ხოლმე ამაზე. ნაკლებად იციან, რომ შშმ პირები მაინც პასიურები არიან და ნაკლებად ამოიღებენ ხმას, ხო? რატო არის ხა შშმ პირი პასიური? იმიტომ არის, რომ გარეთ ვერ გამოდის, შეიძლება არჩევნებზეც ვერ წავიდეს ნორმალურად, ხო? და რა ვიცი, აი ესე მარტივად არ აქვს შესაძლებლობა. ანუ ელექტორატულად არ არის მათთვის საინტერესო? არ არის საინტერესო, კი, ანუ არ აღიქვამენ, რომ აი ეს სეგმენტი, ასე ვთქვათ, რაიმე გადამწყვეტ, ასე ვთქვათ, ხმას მოუტანს, მოდით ასე ვიტყვი და სწორედ ეს ეხა ახდენს ხოლმე გარკვეულწილად გავლენას. კი, ძალიან დიდი მადლობა. ანა მოგიბრუნდებით აუცილებლად და იმედია რაღაცნაირად ეტაპობრივად ეს პრობლემები გამოსწორდება, მაგრამ ცოტა უფრო მძიმე მდგომარეობა მგონია, რომ არის რეგიონებში, ხო? იმიტომ რომ ცენტრში, ესე ვთქვათ, მაინც რაღაცა ხელმისაწვდომობა არის. აი რა თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, რა ხდება გარკვეულ რეგიონებში? ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება, ჩვენი ორგანიზაციის, რომ არ იყოს მხოლოდ დაფარული თბილისი და არ მოუწოთ თბილისი და მუშაობთ რეგიონებშიც. გვაქვს დიდი მიღწევა, რომ ბათუმში გავხსენით ფილიალი და ეს ძალიან გვეამაყება, რომ არის ოფისი უკვე იქაც და ვმუშაობთ და ძალიან ხშირად გვიწევს რეგიონებში სიარული და მშობლებისგან ინფორმაციის ამოღება. ძალიან მიშახეთ თქვენ რასაც ამბობდით, რომ ძალიან მარტივია დასვა კითხვა უბრალოდ იმ სეგმენტთან, ვისაც ეხება ეს ყველაფერი, ძალიან მარტივად გვარდება რაღაცები, როდესაც ინფორმაციას იღებ იმ ადამიანებისგან, ვისაც ეხება ეს. და მარტივად მაინც კეთდება, ხო და გაკეთებ ხარისხიანად. იგივე ჩვენ მშობლებისგან ვიღებთ ყოველთვის ინფორმაციას, რა საჭიროებები აქვს მას, რომ ის იქიდან გამოვიდეთ და მივიტანოთ სახელმწიფომდე ჩვენი სათქმელი. ძალიან დიდი განსხვავებაა ქალაქსა და რეგიონებს შორის. ბევრად უფრო იქ არის სამუშაო მშობლებთან, ვერ ვიტყვი თბილისში არ არის, მაგრამ რეგიონებში განსაკუთრებით მშობლებთან სამუშაო საერთოდ რა უფლებები გააჩნიათ მათ შვილებს რა უფლებები გააჩნიათ. სულ ყოველთვის არიან რატომღაც უფრო მეტწილად მადლობის პოზაში, თუნდაც სკოლაში, თუნდაც ბაღში, რომ მათი შვილები დადიან და ამ დროს ეს მათი უფლებაა. ანუ ამას ბევრად შემდეგ ანუ საზოგადოებაც ორგანიზაციებს არასამთავრობო ბევრად უფრო წინ არიან, ვიდრე რეალურად არის სიტუაცია ქვეყანაში, იმიტომ რომ ბევრ რაღაცაზე ვმუშაობთ, ბევრ რაღაც ვიცით უკვე და გვინდა რომ შედეგი გქონდეს უფრო დიდი. რეგიონებში, აი რა ვიცი, ძალიან რთული. ის ადრეული განვითარებაც კი ძალიან ძნელად ხელმისაწვდომია იმ ადამიანებისთვის, იმიტომ რომ უბრალოდ შორს ცხოვრობს და მას არ აქვს საშუალება რომ ჩამოვიდეს თავისი რეგიონის ცენტრში და მიიღოს ეს სერვისი და მას ჭირდება რა ელემენტურად მანქანა, მომსახურება მანქანით რომ ეს სერვისი მაგრამ მშობელმა არ იცის რომ შეიძლება რომ ამ სერვისზე გავიდეს, ანუ მაინც მივდივართ იქამდე რომ სახელმწიფო ვერ ახერხებს და არ ვიცი არ ახერხებს ამ ადამიანების გაძლიერებას. ჩვენ თუ გავაძლიერებთ მშობელს, ოჯახს გავაძლიერებთ ამ ადამიანს, ვიზეც ვზრუნავთ
შედეგად ვიღებთ იმას, რომ ის ადამიანი არ ხდება ჩვენზე ჩამოკიდებული მთელი ცხოვრება. ის რეალურად ხდება ფინანსური მხარდამჭერი სახელმწიფოსი, ხო? არ არის მოწყვლადი ჯგუფი. ამაზე თუ ვიზრუნვებ. მეტი თანხა არ იხარჯება მასზე სახელმწიფო და რა ძირითადად ასე ხდება ხოლმე. თუ ჩავდეთ ამაში ენერგიას და რესურსს, შედეგს მივიღებთ, რა ვიცი, ბევრად გაცილებით უკეთეს რა. აი ხა ანამ ახსენა რომ აი თვითონ დაყვებოდა თქვათ ადამიანებს და იქ პრობლემებს ანახებდა. მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა სახელმწიფოს გასაკეთებელია ეს და ანას შეიძლება არ უნდა უწევდეს, მაინც ძალიან კარგია ესეთი კერძო ინიციატივები, ყოველ შემთხვევაში დასაწყის ეტაპზე მაინც, იმიტომ ეხლა ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ ამ ბოლო დროს აი ესეთ კერძო ინიციატივებზე დღეს მქონდა გუშინ მქონდა პრეზენტაცია ახალი გაერთიანების მე ვარ ქალაქი და ძალიან ბევრმა ადამიანმა აიღო თავის თავზე რომ მე ვარ აი რაღაც ეს ქვეყანა. ხო და ამიტომ ესეც რომ იქ ანააკეთებს რაღაცას იქ ნათია იქ მაკა ძალიან მნიშვნელოვანია ესეც და ძალიან ხშირად ჯობია რომ არ დავეღოდოთ სახელმწიფოს. გავიგეთ რომ ცუდია ეს, მაგრამ რადგან სხვა გზა არ არის, ჯერჯერობით ჩვენ თავზე უნდა ავიღოთ და ძალიან სწორია ისიც რომ ანაანახებს იქ რაღაცა პრობლემებს და თქვენც რომ აი მხილვად ქმნით ამ ადამიანებსაც ცოტა ხნის წინ ესეც პრობლემა იყო, ხო? და ამ პრობლემებსაც, ხო? განვითარებული სახელმწიფოც ეგ არის, როდესაც ნებისმიერი მოქალაქე იაზრებს, რომ ის არის სახელმწიფო, ანუ მე ვარ სახელმწიფო და მე ვქმნი დღის წესრიგს იდეაში, იმიტომ რომ თუ მე მაგალითად არ შევქმნი დღის წესრიგს, ზუსტადაც ის მთავრობაც ვერ მოვა ხელისუფლებაში, ასე ვთქვათ, ის ადამიანები ვერ გადამიწყვეტენ რაღაცას და ან ძალიან კარგია. არც ეს არ არის ცუდი, რომ ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ და ვაჩვენებთ. ან მე არ მიმაჩნია, რომ ცუდია, უბრალოდ უფრო მეტ მხარდაჭერას ვითხოვთ იმ ადამიანებისგან, გადაწყვეტილების მიღების პირებისგან, რომლებსაც ჩვენ ვუხდით ფულს. კი ბატონო, აი ელექტორატი ახსენეთ, რომ შეიძლება არ განიხილავდნენ დაუშვათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ელექტორატად, მაგრამ ვატყავთ ოჯახები, ხო და იქნებ ესე მაინც განვიხილოთ, ასე თქვა და მოვაგვაროთ ის პრობლემები, იმიტომ რომ ხო მინიმუმ 3 ადამიანი გავეთვალისწინოთ, ან 2 ადამიანი დაუშვათ ოჯახში. ყველაფერი არჩევნება დღეს რეზო აფხაზავა არ არის სამცხორო ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ აუცილებლად ის განათლებაზეც ილაპარაკებდა და განათლების კომპონენტზე და ამ შემთხვევაში მაშინ მე დავსვავ რეზოს ნაცვლად კითხვას, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში განათლებაზე ხელმისაწვდომობას გარკვეულწილად პრობლემა არის ხოლმე. აი ანა შენთან ერთად რო ვისაუბროთ ამ თემაზე და მე უკვე თქვენც აი ამ კითხვით დააგბრუნდებით, ხო? განათლების მისაწვდომობის საკითხი, ზოგადად განათლების პოლიტიკაც არის ძალიან რთული საკითხი. ზოგადად, ნუ სკოლაში ასე თუ ისე ინკლუზიური განათლება თქვენ აღნიშნეთ ხო წაგანუკანი 2012 წლიდან არის, კი ბატონო, თუმცა რამდენად ხარისხიანად ხორციელდება ესეც არ საკითხავია, თუმცა არის და ამაზე მუშაობენ და რაღაც კუთხით უკვე ვიცით, რომ ნუ მოსწავლეები მოსწავლეები ყავს სკოლებში, საჯარო სკოლებში და მე მაგალითად ხარ რეგიონებიდან აქ ჩამოსვა აღარ უწევთ ასე თუ ისე გაჩნდა მისაწვდომობა განათლებაზე, მაგრამ ძალიან ცუდი მდგომარეობა არის უმაღლეს სასწავლებლებში. უმაღლეს სასწავლებლებში ფაქტობრივად აი არ ვიცი, ყრუ და სმენა დაქვეითებული ადამიანები ვერ მიდიან, ვერ სწავლობენ, იმიტომ რომ არაფერი არ არსებობს მათთვის რა. ანუ ჟესტური ენის თარჯიმანი ჭირდებათ ამ ადამიანებს. არ არის უბრალოდ ეს პოლიტიკა საერთოდ უნივერსიტეტში რომ მიხვიდეთ და სკოლებში არის ამ შემთხვევაში დაინერგა ეს პოლიტიკა? სკოლებშიც ესე აქტიურად არ არის, ანუ მაინც ძირითადად უფრო მეტად მიყავთ ხოლმე თვითონ ეს სპეციალიზებულ სკოლაში კი. აი უფრო მეტად უგანი უსინათლო ადამიანების, უსინათლო მოსწავლეები უფრო გაყავთ უკვე საჯარო სკოლებში, ვიდრე ყრუდასმენა დაქვეითებული, მაგრამ აი უნივერსიტეტში საერთოდ რომ მიხვიდე და უთხრა უნივერსიტეტს რომ იცი რა და მოგიყვანო ახლა ყრუ ადამიანი და უზრუნველყავი ჟესტური ენის თარჯიმანია გადაირავიან საერთოდ. რაც შეეხება სხვა კუთხით აი ხა თუნდაც ჩემთან მიმართებით ხო მე სტუდენტი ვარ და ფაქტობრივად სუფთა ხელი ან სერიელი ხელებით მიწევს ვიბრძოლო ყოველდღიურად რომ აი არ ვიცი რაღაცა დავუმტკიცო ყველას რა იცი რა არის ან მე მჭირდება მაგალითად სახელმძღვანელო მე მჭირდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლობ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლობ ან უნივერსიტეტში სადაც ფაქტობრივად დიდი კონცენტრაცია არის უსინათლო სტუდენტების ან ძირითადად მაინც ამ უნივერსიტეტში მიდიან ხოლმე და მიუხედავად იმისა რომ უკვე რამდენიმე კი არა საკმაო რაოდენობა ყავდათ უსინათლო სტუდენტების და გამოცდილება მაინც არ არის დაგროვილი რაც ძალიან გულდასაწყვეტია და მე სულ ამბობ რა იცით რა არის ან მე ვიდრე ვარ აქ მოდით დავაგროვოთ გამოცდილება და რაღაც შევქმნათ რომ იქნებ რამენაირად სხვა რომ მოვა იგივე პრობლემები აღარ შეექმნას სახელმძღვანელოებზე არის პრობლემა ხო იქ მობილობის ტრენერი მჭირდება, ანუ ადამიანი, რომელიც მაგალითად დამეხმარება
მასწავლის სად რომელი აუდიტორია არის ყოველი სემესტრის დასაწყისში, იმიტომ რომ მე დამოუკიდებლად გადავადგილდები და არ მოუყვებიან ოჯახიდან ახლა უნივერსიტეტში მთელი დღე იქ მე ვერავინ ვერ დამიჯდება, ანუ მიწევს რომ მარტო ვიყო რეალურად და სულ მიწევს მე რომ ვიკითხო, აბა ეს აუდიტორია სად არის, ის სად არის, ანუ ყველა ობიექტს ფაქტობრივად ვკითხულობ ხოლმე და ესე გადავადგილდები, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის რატომ, როდესაც უნივერსიტეტი ვალდებულია ყველა საერთაშორისო პრაქტიკითაც და ისედაც კანონიერადაც ვალდებულია რომ უზრუნველყოს ჩემთვის მობილობის ტრენერი, რომელიც დამასწავლის ამ ყველაფერს, ხო? მაგრამ არა, ანუ ეს სისტემური მიდგომა ჯერჯერობით არ არის და მაინც ეს მადლობის პოზაში გვიწევს ყოფნა, როცა ასეთ რაღაცას გააკეთებენ ხოლმე. უბრალოდ ერთი აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ მართლა რომ არა ჩემი ლექტორების კეთილინება, რაც არის გამონაკლისი, მართლა, იმიტომ რომ ყველა ფაკულტეტზე ეს არ ხდება, რომ არა ეს ალბათ არ ვიცი, მე არ მოვაღწევდი და არ ვიქნებოდი ასეთი წარმატებული უნივერსიტეტში, ანუ იმას, რასაც ვაღწევ, ამ შემთხვევაში ამასაც ვერ გავაკეთებდი. და არა მხოლოდ უნივერსიტეტში, არამედ აქტივიზმში და ასე შემდეგ მე მგონი ძალიან წარმატებული არ გეყოფა მე ადამიანს სადღაცას, რომ ამდენი რაღაც გააკეთა, მაგრამ მართლა ანუ უბრალოდ მეჩნია, რომ ძალიან სწორად მოაზროვნე, ჯანსაღად მოაზროვნე ლექტორები შემიხვდა, მაგრამ ეს არ ხდება ყველა შემთხვევაში. და ხო, რა ვიცი, ძალიან კარგი იქნება თუ სისტემურ მიდგომამდე დავალთ და ერთ უნივერსიტეტში კი არა. ზოგადად განათლების პოლიტიკა გახდება ეგეთი, რომ ყველა უნივერსიტეტს მოეთხოვება, რომ ჰქონდეს კონკრეტული გზამკვლევი თუ როგორ უნდა ასწავლოს შეზღუდული შეძლების მქონე სტუდენტს. და არა მხოლოდ ყველა სკოლა, ეს ალბათ თქვენ გინდოდეთ, მე მგონი რაღაც დამატება თუ არა, მე მგონი უნდა გავაგზავნოთ ანას ისე რომ აი რადგან დასრულებისაკენ მივდივართ, რაღაცა შემაჯამებათ, რომ არა, ესე თქვა ანამ, ხო, რომ არა, ვთქვათ ლექტორები, თქვა თქვენ რა შეიძლება თქვა რომ ვართ დამოკიდებულები, ეს არ არის სწორი, ეს რაღაც საბავშვო ბაღი მგონია უფრო რა, რომ უფრო უნდა ვიყოთ ორიენტირებული იმაზე, რომ რეალურად ვიცოდეთ, რომ ჩვენ გვაქვს ამის უფლება, ვითხოვთ ამას. გასაგებია, რომ გულისხმერივი ადამიანები და პროფესორები ძალიან კარგია, მაგრამ ეს არ არის სწორი რა, ეს არ არის რაც უნდა იყოს რეალურად. იგივე სკოლაშიც კი ბატონო არის ინკლუზიური სწავლება, მაგრამ ხარისხი მონიტორინგი ამის არ ხდება, როგორი ხარისხით კეთდება ეს, რა არის იქ მნიშვნელოვანი, როგორ მართლა ვითარდება ეს ადამიანი, ვისაც ეძღვნება ეს ყველაფერი და ვისაც შეიქმნა, რამდენად პროდუქტიული გახდა. ანუ ამას ჩვენ ვაკონტროლებთ, იქიდან გამომდინარე, რომ მშობლები მოგმართავენ ჩვენ, როდესაც ლოკალურად არის სადღაც რაღაც პრობლემა სკოლაში, მივდივართ და ვეხმარებით, რომ სწორად წარიმართოს პროცესი. ხან არის სპეცპედაგოგის პრობლემა, რომ მან სწორად ვერ აღიქვა სიტუაცია, ხან სპეცპედაგოგს გადააქვს მთელი გადადის მასზე მთელი ჯაფა და მასწავლებელი პროცესში არ ერთვება, ამ დროს მასწავლებელი ძალიან მნიშვნელოვანია. აი ესეთი საკითხები დღემდე 10 წლის მერე მაინც პანდემიის დროს დაინერგა მაგალითად ონლაინ სწავლება, ხო? და 2 წელი, ასე ვთქვათ, ყველა ამის სარგებლობდა, მაგრამ რამდენად გადმოვიდა ეს ამ შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის და რატომ? იმიტომ რომ აი ვახსენეთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მაგალითად ვერ გამოდის ფიზიკურად სახლიდან, რომელიც არის ეტლით მოსარგებლე. აი რამდენად შეუძლიათ მათ მოითხოვონ ონლაინ სწავლება ამ შემთხვევაში, რომ რაღაცნაირად აი ხელმისაწვდომობა ქონდეთ, ესე ვთქვათ, საგანმანათლებლო პროცესი. გონივრული მისადაგება არის ძალიან კარგი რაღაც. შეიძლება რაღაც არ ეწეროს კანონში, მაგრამ თუ კონკრეტულად ერთ ადამიანს რაღაც გამოწვევები აქვს, რის გამოც ის რაღაცას ვერ ახორციელებს, ამისაც არსებობს გონივრული მისადაგება და მას უნდა მოერგოს სისტემა და შეუქმნას ის პირობა, რაც კონკრეტულად ჭირდება მას. ეს არის სწორი მიდგომა. თუმცა მაინც კარგი იქნება თუ ფოკუსირდებით იმაზე, რომ სახლში კი არ, იმიტომ რომ მე გამოსავლები კი და აი ეს რა მოდი ონლაინ მოსწავლ. არა, ანუ პირიქით სოციალიზაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და უნდა გამოვიდეთ პირიქით. ჩვენ მაგალითად 7+ პროგრამა ძალიან დაგვეხმარა, ყველა გაკვეთილი ქონდა გარეთ. დავგეგმეთ ყველაფერი გარეთ, რადგან არ შეგვეძლო სივრცეში ყოფილიყავით. მარკეტში წასვლა, მაგის გადასასვლელზე გადასვლა, პატრულებთან ურთიერთობა, აი ყველა აქტივობა იყო დაგეგმილი, რაც აღლების გასეირნება. იმდენი რაღაც მოვიფიქრეთ და მოვიგონეთ, იმიტომ რომ გარეთ ყოფილიყავით, რა ვიცი, ანუ ძალიან კარგად დაეხმარა ჩვენს ბენეფიციარებს ეს ყველაფერი, როდესაც ვიყავით პანდემიის დროს ჩაკეტილი. ისე მაგასთან საუბრით უნდა დავასრულოთ, მე მგონი ჩვენი გადაცემა და მე მაინტერესებს აი სამი დღე დღესასწაული გვექნება ბუნებრივია და თავისთავად მე ხომ არ გეგმავთ ასეთი პროექტების გაგრძელებას. ხო, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, მსურველი იქნება ძალიან ბევრი განსაკუთრებით
განსაკუთრებით როცა ნახავენ ასე ვთქვათ სცენაზე როგორი ვარსკვლავები იდგებიან. ხო, ანუ პირველ 2-3 დეკემბერს თამაშობთ სამეფო უბნის თეატრში ამ სპექტაკლს. ჯერჯერობით ეს 3 დღე არის ჩანიშნული, თუმცა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოგვეცემა კიდე იგივე სპექტაკლის გამეორების შესაძლებლობა და გარდა ამისა, არა მარტო ახალი მსურველები თვითონ ვისთანაც მუშაობთ ჩვენ უკვე, ეს უკვე რაღაცნაირად ჩამოყალიბებული ჯგუფია, რომლის დაშლა არაფრით არ შეიძლება და ჩვენ გეგმავთ, ჩემი ორგანიზაცია გეგმავს იმას, რომ ვიმუშაოთ ფოკუსირებულად სახელოვნებო ინკლუზიაზე, იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს ჰქონდეთ ხელმისაწვდომობა პროფესიულ სახელოვნებო სივრცეებთან. ჩვენ აუცილებლად გვექნება სხვა სპექტაკლები მომავალ წელს, ასევე საგანმანათლებლო პროგრამები და აი რაღაცა მინდა დავამატო იმ პრობლემებს, რაზეც საუბრობდით, ახლა რა თქმა უნდა ფორმალური განათლება არის უმნიშვნელოვანესი. უბრალოდ იმ ტიპის აქტივობები, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ძალიან ეხმარება ფორმალურ განათლებისგან მიღებულ ეფექტს, რომ უფრო გაძლიერდეს ეს ეფექტი. უბრალოდ ჩვენ შემთხვევაში და ამ შემთხვევაში მოტორიკა ვითარდება და ასე შემდეგ ბევრი ფაქტორია, რომელიც ჭირდებათ ძალიან სულ ცოტა ის მუშაობის პროცესი რო ავიღოთ, როგორ იწყება თავიდან და შემდეგ უკვე როგორ დგება კავშირი ადამიანებს შორის, სულ ცოტა მარტო ეგრო ხდებოდეს, უკვე ძალიან დიდი ღირებულება არის. თუმცა რა მინდა დავამატო, რომ აი ამ ტიპის საქმიანობები მხოლოდ პროექტზე დაფუძნებული ძალიან რთულია, რომ შეინარჩუნო ხარისხი. სამი თვე რაღაცა გიჟივით მუშაობ, ბევრს მუშაობ, მაგრამ ეს თუ წყვეტა არის და არ არის თანმიმდევრული, მე ძალიან რთულია პროფესიულ დასზე საუბარი მაგალითად, ან პროფესიულად განვითარებაზე ამ ადამიანების. ამიტომ ძალიან დიდი სურვილი მექნება მე, რომ რაღაცნაირი აი ეს თანმიმდევრულობა იყოს ამ ტიპის აქტივობებში. გდანის თეატრის სხვათა შორის კეთდება დიდი ხანია, უკვე და ეს პროცესი ძალიან დიდი ხანი გრძელდება, ინკლუზიური თეატრი. არ ვიცი გაქვთ თუ არა ამის შესახებ ინფორმაცია, არ ვიცი დასრულდა თუ არა ამ ეტაპზე, იმიტომ რომ მთელი რიგი პრობლემები იყო ამასთან დაკავშირებით, თუმცა ამის გარდა კარგი იქნება თუ დაუშვათ დაუკავშირდებით ქალაქ თბილისის მერიას და მოითხოვთ ასე თქვა ამ შემთხვევაში ეს არის გლდანის თეატრი, სადაც გლდანის თეატრის ბაზაზე ცალკე სცენა ინკლუზიური თეატრისთვის კეთდებოდა, ეს დაიწყო დაახლოებით თუ არ ვცდები 6 წლის წინ, თუ არ ვცდები. ხო, ამ შემთხვევაში არ ვიცი დასრულდა თუ არა. და კარგი იქნება რომ ამ ტიპის კომუნიკაცია შედგეს, იმიტომ რომ თქვენი დასი ნამდვილად იმსახურებს, ესე თქვათ, რომ თავის სცენა ქონდეს, თუმცა ძალიან ბევრი ინკლუზიური თეატრები პატარ-პატარა თბილისში მაინც არსებობს და გვინახი არაჩვეულებრივი სპექტაკლები. აი რეგიონებში არის დაუშვათ ამ მიმართულებით გარკვეული მოძრაობა თუ ნაკლებად, არანაირი. არც არანაირი პროგრამა. კიდევ ერთხელ მინდა, იმიტომ რომ ძალიან გული წყდება, ესე ვთქვათ, რომ რაღაცნაირად აი ეს ცენტრში ხდება ეს ყველაფერი და რეგიონებში. რა იქნება რომ მსგავსი სპექტაკლები თუ იქნება რეგიონებიდანაც ჩართოთ ხალხი, რომ ცოტა ხანი მაინც ჰქონდეთ ეს შესაძლებელი იყოს გატანა ამ ტიპის პროექტების, იმიტომ რომ ეხლა ეს ჩვენი სპექტაკლი ძალიან მოქნილია, არ არის აუცილებელი სცენაზე იყოს დადგმული, შეიძლება ქუჩაშიც ითამაშო, შეიძლება ჩართო ადამიანები ამ ცეკვის პროცესში და ერთი რამე მინდა აუცილებლად დავამატო, რა ეხლა ჩვენ სულ ახსენებთ რომ აკას პროექტი, ეს რა თქმა უნდა ეს ჩემი იდეა არის, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ჩემი პროექტი, ეს არის ყველა იმ ადამიანის პროექტი, იმ არაჩვეულებრივი ადამიანების პროექტი, ვინც მონაწილეობს ამაში, პროფესიონალი მოცეკვავეები, დამწყები მოცეკვავეები და რაც მთავარია, ჩვენ გვყავს არაჩვეულებრივი ქორეოგრაფი ნათია ჩიკვაიძე, რომელმაც ეს უზარმაზარი მასალა თვითონ შეისწავლა, გადმოიტანა თბილისში და ის შედეგი, რასაც ხედავთ, არის ერთ-ერთი დამსახურება, მთავარი დამსახურება სწორედ ნათიას და აი ამ ჯგუფის, რომელიც ესე აქ კარგი ხადახოდა შევაქოთ კიდევ ეს რომ სახელმწიფო მხარდაჭერა ამ შემთხვევაში პირიქით უნდა გააქტიურდენ ამ კუთხით აუცილებლად და მსგავსი პროექტები კიდე და კიდე მეტი უნდა დააფინანსოს, კრიტიკა რო არ გამოგვივიდეს აი რატომღაც სულ ესე აღიქვამენ ხოლმე რომ ჩვენ სულ ვითხოვთ სახელმწიფო მხარდაჭერას და ასე შემდეგ და მე ძალიან მინდა სახელმწიფომ და ყველამ აბსოლუტურად გაიაზროს ისიც რომ ჩვენ მარტო დახმარება კი აქვს ჭირდება აქეთ ანუ შეგვიძლია რომ ჩვენც დავეხმაროთ სახელმწიფოს ხა ძალიან ჩავჭეთ რადგანობაში ერთ-ერთი მე სიუჟეტში ჩამოვდა ერთ-ერთი მონაწილე რომ მე მინდა ვასახელო ჩემი ქვეყანაო ხო და ანუ რეალურად რა არის ხო რომ ჩვენც რესურსი ვართ რა ინტელექტუალური რესურსი იკარგება როდესაც ჩვენ არასწორი განათლების პოლიტიკა ზოგადად არასწორი პოლიტიკა შეშემოყირებთან მიმართებით რა ხო და ანუ ეს რომ არ დავკარგოთ პირიქით სახელმწიფო მოტივირებული
მოტივირებული უნდა იყოს, რომ წაახალისოს ესეთი ადამიანი, იმიტომ რომ მათგანაც მიიღოს გარკვეული ბენეფიტები აი ამის კი, დაგვეხმაროს ითანამშრომლოს. ძალიან ბევრი მიღება შეიძლება. თქვენ დაეხმარებით იმაში, რომ უკეთესად ბევრი მაკა გვჭირდება საქართველოში და ჯერ ერთი ვინც ყავს იმას ძალიან ბევრი მაკა, ბევრიანი და ბევრი თქვენნაირი ადამიანები. მე ვარ ასევე მინდა უცბად რომ აღვნიშნო შარშან მარჯანიშვილის თეატრი თუ წელს იყო, არ ვიცი, მე მგონი აპრილში ფანტასტიკური წარმოდგენა გაიმართა, ასევე ინკლუზიური თეატრი არის ესეთი და ნუ გადავსებული იყო დარბაზი და რაღაც საოცარი ემოციები იყო მართლა და ეხა ამიტომ მიხარია რომ 1, 2 და 3 დეკემბერს სამეფო უბნის თეატრში მგონია რომ იგივე გველის. ნამდვილად. ზუსტად. სპეციალისტ უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, მაგრამ აი ანიმ ზუსტად ის სიტყვები თქვა, რითიც მინდოდა გადაცემის დასრულება, რომ ნუ დავკარგავთ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ დასაკარგი არ ყავს არავინ, ხო? და მართლა ეს ნათელი გონების ადამიანები, ესე თქვა ნათელი ტვინები რაღაცნაირად აი ესე გვეფანტებიან, რომელიც პირდაპირ ეკონომიკურ პოლიტიკაზეც აისახება თავისთავად, ხო? ამიტომ ჩვენ ძალიან ხშირად უნდა ვილაპარაკოთ ნინო ამ თემებზე აუცილებლად მე-17 სართულზე და ამას ვაკეთებ კიდევაც უკვე მეორე წელია. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, წარმატებებს გისურვებთ და აუცილებლად მოვალთ სამეფო უბნის თეატრში დავესწრებით აი ამ ძალიან დიდ დღესასწაულს და მაყურებელს უნდა დავემშვიდობოთ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა ჩვენ ისე მომავალ შაბათ კვირას ზუსტად 3 საათზე შევხვდებით ფიქრის საბაბი ბევრი გვაქვს და მომდევნო შაბათამდეც ალბათ ბევრი საინტერესო მოხდება რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ მე-17 სართულზე და აუცილებლად უნდა უთხრა ჩვენს მაყურებელს რომ დღეს ყოფილა აბსურდის საერთაშორისო დღე და ანუ აი ნებისმიერი აბსურდული რაღაცა შეგიძლიათ დღეს გააკეთოთ ცუდადაც მოიხსნა და მე გაამართოთ იმით რომ დღეს ესეთი საერთაშორისო დღეა და აბა თქვენ იცით ამ კვირას როგორ გაატარეთ შემდეგ შაბათს მოგვიღებთ რა ხომ ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ისუნთქონ თქვენი კვამლი.